კაცი, რომელიც ჩვენ ტრადიციებს და ყველაფერს შეურაცხყოფს ამბობს, დაგვცინი საერთოდ. ვიღაცები მოვიდნენო ეპისკოპოსებზე ლაპარაკობს, არ მოიწონეს. ესეთი თავხედობა მონგოლებს და შაჰაბაზის ჯარისკაცებს არ გამოუჩენია. სირცხვილი აქვს ქვეყნის. და ქვეყანა, რომელიც ფიქრობს, რომ 12000 მეძავით ეკონომიკას წამოწევს, შემირცხვენია ესეთი ქვეყანა. ეს ქვეყანა 12000 მეძავით წვდება სამ ქვეყნის ეკონომიკას. ეს არის შემდგარი ქვეყანა. Meu pikrom sakhentsipom khelisuflebna gaacheros amkatsis mogatsveba da augzalos ertak shemosqva. Rogots Amerika da Europa augzalos vigats irovnebebs vin sashishi arian matvis rogots tulian shesulas. Modesats amkazan dis festivalis prezidenti jaqis. I arapeli kanuni garvoni darmoqdeba u. Erti kutsi shezdeba daekhas moqdeba. Is gulismoqs ai am antidiskriminatsiuli kanonis chartshoshi chamdgar moqmedeba. Rogotsats khelisuflebs ai es mizneoba kanonis goni კანონის მიხედვით შესაძლებლობა მაშინ ასეთი გაერთიანებების ასეთი დაფუძნებული ორგანიზატორებს დიახაც ეძლევა შესაძლებლობა თავქმედობა რომ თქვან რომ იქ კანონსაჭირო არ არის. აი ჩვენ ვართ იმისათვის რომ შეგვიძლია დავამდინოთ შეკრების თავმჯდომარე არის შეიძლება იმის საფუძველზე დაფიქსირდეს საქართველოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი და ჩემისათვის ეს საკმაოდ დიდია წინააღმდეგია უზნეობის ღია გადაგებისა. კაზანდებთან დაკავშირებით ფოთახებთან გავაპროტესტოთ, ეს ძალიან სამარცვინო და გაქცია და ამიტომ აქ ვართ იმისთვის მოსულები, რომ ეს გავაპროტესტოთ და ჩვენი პირადი მოთხოვნა გამოხატოთ, რომ შეწყვიტონ ეს საშნელი რაღაც. მაინც და მაინც ეკლესიის მორწმუნე უნდა იყოს და ეკლესიის წინ უნდა იდგეს, რატომ არ შეიძლება, რომ ისიც გავიდეს, თუ ამ გონებას შორს წავიდეს, თუნდაც იმ დისკოზე წავიდეს, თუნდაც იმ კი ეკლესიაც უნდა სწავდეს, თავისი რელიგიაც უნდა სწავდეს, მაგრამ ხომ შეიძლება რაღაცა ცოტა ტვინი ცოტა გაუნათდეს ამ ახალგაზრდობას. მე დავდივარ ევროპაში, მე ვხედავ ევროპულ ცხოვრებას. მე ნახევარი აქ ცხოვრობ, ნახევარი იქ ცხოვრობ, მაგრამ აი ის რომ კონცერტი რომ ტარდება, აი ის რომ იქ არავინ არ აპროტესტებს ამას. არავინ, რაც საჭიროა ჩვენ ის გავაპროტესტოთ, რომ ყავს ამდენი გაჭირვებული, ამდენი ავადმყოფი, ჯანმრთელობის სისტემა თავდაყირად დგას, წამალი არ აქვს. ხოლო მთავრობა დაპირებული საწარმოების გახსნის მაგივრად დარგუნების იმპორტითა და აღვირაცხნობის ტურიზმით აპირებს ეკონომიკის გაჯერსარებას ქალებში.